am stamba și dai vechi campionul din România, monologii sărce vă scămidan. Acela morigi România, morigi cigni, vechi deva. Acela cigni vechi deva, acela gazurda juristis, cerlis, da politicosis schore pasit. Să zăgabuni amale Mexicași diplomati ori misiș, ce să strule blatcaim xaureba. Iho, სახელმწიფოს საგანგებო და სრულფლებიან ელჩი, ეს არის განუზომელი პატივი, ძალიან დიდი პატივი და პასუხისმგებლობა. Ამავდროულად ხედავთ ამოცანებს, გეგმებს ბოდიში, როგორც როგორც. Hola. Muy buenos días. Les saludo muy calurosamente. Sí, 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 estoy completamente listo, sí. Გეგმები გვაქვს ძალიან საინტერესო, ფართო, რომელიც უპირველესად, რა თქმა უნდა, უკავშირდება ჩვენი სახელმწიფო ინტერესების წარმოჩენას და დაცვას. უპირველესად მე გამოვყოფდი, რა თქმა უნდა, არაღიარების პოლიტიკის გაძლიერებას და გამტკიცებას. ასევე ამოცანა არის ეკონომიკური კავშირების გაძლიერება, კულტურულ დიპლომატიას. სულ მალე, ოქტომბრის თვეში ჩვენ უკვე გვაქვს დაგეგმილი მარჯანიშვილის თეატრალური დასის ვიზიტი მექსიკაში. Ისინი მონაწილეობას მიიღებენ სერვანტინოს ზალიემ სოფლიოში ძალიან ცნობილ ფესტივალში, ეს დიდი პატივია საქართველოსთვის, ხოლო ნოემბერში შემდეგ თვეში უკვე ქართველი მწერლები მონაწილეობას მიიღებენ გვადალახარას ციგნის ბაზრობაზე. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს თან ახლავს სენტიმენტები, გარკვეული ემოციური სირთულეები, იმიტომ რომ სამშობლოსთან განშორება მით უმეტეს არაერთი წლით, არამედ მრავალი წლით. Atunci când îți demonți asta cu aușirile. Ახლა დანიშნულმა ელჩმა საქართველოში საკმაოდ საინტერესო პოლიტიკური გზა გამოიარა. Პირველი ოფიციალურად პოლიტიკური კარიერის დაწყება ჩემი უკავშირდება ამ შვენიერ შენობას, ჩვენი დედაქალაქისა, თბილისის საკრებულოს, სადაც სწორედ 11 წლის წინ ვიყავი არჩეული საკრებულოს წევრად. Ამის შემდეგ იყო თბილისის მთავრობის წევრობა და დედაქალაქის ერთ-ერთი ყველაზე დიდი რაიონის ხელმძღვანელობა. ჩიხება ამ ასევე ცნობილ შენობას საქართველოს პარლამენტი, აქ უკვე 2016-დან 2020 წლის ჩათვლით გავატარე 4 საკმაოდ ნაყოფიერი წელი, როგორც საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარემ და უნებრივია, ეს უკვე ეროვნულ დონეზე პოლიტიკური საქმიანობა იყო და სულეთ ახალი ფანჯარა და ახალი შესაძლებლობა. Ჩემი მეგობარი აკუსტიკური გიტარა, სახელად ოსკარი, ოსკარ შმიტი. Წადოთ. Now I think I know what you tried to say to me. ციგნები და პოლიტიკა მისი ყოველდღიურობის განუყოფელი ნაწილია. ეკრანიდანაც ყველა საქმიანი იმიჯით იცნობს. ამიტომ მექსიკაში გამგზავრებამდე სპეციალურად იმედის დღის მაყურებლისთვის თხოვნაზე გვთან ხვდება და ხელში საყვარელ ინსტრუმენტს იღებს. ამჯერად ახალგაზრდა პოლიტიკოსი სულ სხვანაირ ამპლუაში. მატებები ზაზას. ვენ ვიახე და სუერტე ვუსურვოთ მას ამ ახალ გამოწვევას. არი კაზვილია ესპანური? არა. მაგრამ ქურთული ენებიც არსებობს. კი, მაგრამ გგონია რომ ადვილია და მე უკვე ჩეხების სირთულეებს გრამატიკაში.